ანგარიშვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი გვალდებულნი არიან, თქონდეთ პასუხი. ჩვენი უფლება ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა ინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხს. პირდაპირი საუბარი ეკატერინეს თანამშრომლებს მაესტროზე. საღამოშიდობისა თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. საქართველოს პარლამენტი საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვას იწყებს. მიუხედავად ზაფხულის მიწურულს ჩატარებული საჯარო განხილვებისა, საზოგადოებრივი აზრი კონსტიტუციის პროექტის გარშემო დღეს ნაკლებად აქტუალურია. მეტიც, ვენეციის კომისიის მდივნის აზრით, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, როცა ახალ კონსტიტუციას ამტკიცებ, სულაც არ არის აუცილებელი ხალხს აზრი კითხო. დამოუკიდებელი კონსტიტუციონალისტების აზრით, პროექტი იდეალურადაა მორგებული ამჟამინდელ ხელისუფლებაზე. Და ისია დაწერილი, რომ 2013 წლისთვის ან პრემიერ-მინისტრი იქნება ძლიერი, ან პრეზიდენტი, ან ორივე ერთად. სამაგიეროდ პარლამენტის როლი თომას მარკერტის სიტყვებით ნებისმიერ შემთხვევაში ირიბად იზრდება. ამბობენ, რომ კონსტიტუცია ძლიერმა კონსტიტუციონალისტებმა დაწერეს, მაგრამ საცხედან ისინი კომისიაში თუ მთავრობაში ამის გარკვევას სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის მდივანთან თენგიზ შარმანაშვილთან ერთად შევეცდებით. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი თავისუფალი დემოკრატების წევრი წულუკიანი იქნება, რომელიც გვიამბობს იმის შესახებ, როგორ მოუგო ქართველმა დევნილმა საქართველოს სახელმწიფო სტრასბურგში. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია თენგიზ შარმანაშვილი. ბატონო თენგიზ, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. და ჩემი პირველი შეკითხვა, არაერთი ექსპერტი, მაგალითად მინდია უგრეხელიძე, სოსოცის კარიშვილი, მიიჩნევენ, რომ დაგეგმილი ცვლილებები ხელისუფლებაზეა მორგებული, ანუ ნებისმიერი პროექტისთვის თანაც გააჩნია რა ფორმით შეეცდება ხელისუფლება დარჩეს თავის ადგილზე. რა შეგიძლიათ ამაზე თქვათ? ორივე თქვენს მიერ დასახელებული პიროვნება ჩვენთვის დიდად საპატივცემულო პიროვნებებს წარმოადგენენ, მაგრამ მათ არ დავეთანხმებ აქ სამის უფლება. შემდეგ გარემოებათა გამო. თვითონ ბატონი მინდია უგრეხელიძე იყო საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისიის წევრი. მათ შეადგინეს პროექტი, რომელიც პირდაპირ რადიკალურად საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადასვლას ითვალისწინებს. ასე რომ იმ პროექტის თანახმად მთავრობა გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე ჩვენთან. პრეზიდენტი აბსოლუტურად ნომინალურია, ანუ თუ მომავალში ვინმე დააპირებს პრემიერობას იმ პროექტის თანახმად, გაცილებით უფრო კომფორტულად იგრძნობს თავს, ვიდრე ჩვენი პროექტით არის გათვალისწინებული. ეხლა რა ეჭვები გამოვთქვა მე ამის თაობაზე? აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ მაინდამაინც შეიძლება პრემიერად მოსვლა მოხდეს და უშუალოდ მიხეილ სააკაშვილის პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ ამაზე ოპოზიციაც საუბრობს და სხვადასხვა ექსპერტებიც. აქ სწორედ იმაზეა საუბარი, რომ კონსტიტუციის პროექტი ნებისმიერი ვარიანტისთვის ძალიან მოქნილია და იოლია, ასე ვთქვა, ჯონგლიორობა. ასეთი ექსპერტების აზრი და ანუ აქ არის გულისხმობა, რომ ვერ დავეთანხმები, მე შემიძლია პირდაპირ ეთერში ნებისმიერ ადამიანს დაუსაბუთო. ჟონგლიორობა დაუშვებელია და წარმოუდგენელია, ვინაიდან კაცრად არის გაწერილი კომპეტენციები პრეზიდენტისა, კაცრად არის გაწერილი კომპეტენციები მთავრობისა, არის ისეთი კომპეტენციები, სადაც გადაწყვეტილებები თანამშრომლობით მიიღება, ანუ კონტრასიგნაცია არსებობს, სადაც ორივე ხელმოწერა არის საჭირო, თანახელმოწერა, ასე ვთქვათ. ასე რომ ისე რომ რომელიც კომპეტენცია მეორე კომპეტენციაში ისე იჭრებოდეს, რომ მისი დაბალანსების არანაირი საშუალება არ არსებობდეს, ჩვენ პროექტში არ არის. სხვათა შორის ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვიყავით სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში წმინდა კონცეპტუალური თვალსაზრისით. ერთნი თვლიდნენ, თქვათ, ავიღოთ ბატონი ალასანიას პოზიცია, ხო, თუნდაც. და კომისიაში იმითაც ყავდნენ ასეთები, რომ საქართველოში საპრეზიდენტო მართველობა უნდა ყოფილიყო საკმაოდ ძლიერი და ძალიან ძლიერი და მისი მიხეილ სააკაშვილიც არის ამის მომხრე. მიხეილ სააკაშვილი შეიძლება არის ამის მომხრე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე დაგაგაცნობთ, რომ მას პროექტის შედგენაში არანაირი მონაწილეობა არ მიუღია. მაგრამ ახლა განაცხადა იმის შესახებ, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი საქართველოში აუცილებელი იყო. ძლიერია, სხვათა შორის ჩვენი პროექტი და ძლიერია, უბრალოდ ის არ არის ისეთი ტიპის უკონტროლო ძალაუფლებით აღჭურვილი, როგორც დღეს არის აღჭურვილი. თუმცა რამდენადაც ვიცი, ვენეციის კომისია მაინც არ იყო კმაყოფილი იმ უფლებამოსილებებით, რომლებიც დარჩა საქართველოს პრეზიდენტს ახალი პროექტი. ეს არის ყველაზე უფრო საუბარია მის, ასე ვთქვათ,
საგარეო უფლებამოსილებებზე, თავდაცვის საკითხებზე, ანუ იმ პოლიტიკურ უფლებებზე, რომელიც პრეზიდენტს მაინც დარჩა. ჩვენ ვეცაუბრეთ ამ თაობაზე და ნახლად განუმარტეთ და ისინი გაგებით მოიგებდნენ ამას. შეიძლება ბოლომდე არ გაიზიარეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მივხვდნენ რა მიმართულებით მივდიოდით. რატომ ვერ გაითვალისწინეთ ეს როგორ? არ გავითვალისწინეთ, მე მინდა გითხრათ. მიზეზი რა იყო? ერთადერთი მიზეზი იმის გამო, რომ მე არ ჩვენ იქ ვინც ვიყავით, არ ვიყავით განწყობილი იმისათვის, რომ უკონტროლო ძალაუფლების კონცენტრაციის მქონე ერთი ინსტიტუცია შეგვეცალა მეორე ინსტიტუციით, რომელიც ასევე უკონტროლო და ძალაუფლების მაქსიმალური კონცენტრაციის მქონე იყო. ანუ თეგი საპარლამენტო რესპუბლიკებში უკონტროლოა პრემიერ-მინისტრი? არა, რა თქმა უნდა, პარლამენტის კონტროლი საკმაოდ სერიოზულია, მაგრამ ჩვენ თუ გავითვალისწინებთ, რომ საპარლამენტო რესპუბლიკები და ჩვენთანაც საპარლამენტო რესპუბლიკის ელემენტები ჭარბობს, მთავრობა იმავე პარტიის წარმომადგენელია, როგორც არის უმრავლესობა პარლამენტში. თქვენ ნუ წარმოიდგენთ ახლა, რომ არის რაღაცა სხვა სიტუაცია. ჩვენ წინასწარ, როდესაც მივალთ საპარლამენტო არჩევნებზე, ჩვენ მარტო პარლამენტს კი აღარ ავირჩევთ, ჩვენ ავირჩევთ მთლიანად ხელისუფლებას. ასე ხდება, ხო, თქვენ წინასწარ ბრიტანეთში წინასწარ იციან, თუ აირჩევენ ლეიბორისტებს, ვინ იქნება პრემიერი და მინისტრები, და თუ აირჩევენ კონსერვატორებს, ვინ იქნება პრემიერი და მინისტრები. შეიძლება რაღაც გამონაკლისი მოხდეს, თუ ვერ ისეთი ხმები არ დაგროვდა და თქვა კოალიციური მთავრობა გახდა შესაქმნელი, მაგრამ ეს საუცილებლად გასათვალისწინებელი მომენტია. ამიტომ მხოლოდ პარლამენტისა და მთავრობის დონეზე დატოვება და მისი მედად დატოვება დღევანდელ საქართველოში და იმ ისტორიული გამოცდილებიდან გამომდინარე. აი რატომ დღევანდელ საქართველოში რითია გამორჩეული დღევანდელ საქართველოს? ჩვენ არა გვაქვს პოლიტიკური კულტურა პარტიების მონაცვლეობის ხელისუფლებაში, ეს დავიმახსოვროთ. ჩვენ არა. თუმცა ცნობილია ისიც, რომ საპარლამენტო რესპუბლიკის შემთხვევაში პარტიების განვითარება გაცილებით სწრაფად ხდება, ვიდრე ეხლაც მოხდება, იმიტომ რომ რის საფუძველზე? ერთადერთი საფუძველზე, იმიტომ რომ მთელი ამდენი ხნის განმავლობაში, რაც ჩვენ კონსტიტუცია გვაქვს, არასდროს მთავრობას პარლამენტი არ აყალიბებდა. ანუ როდესაც ახლა პოლიტიკურ პარტიებს ეწოდინებათ თავისი პოლიტიკური ამოცანა, რომ მათთვის მთავარი არჩევნები საპარლამენტო არჩევნებია, თუ მათ რეალური ხელისუფლება უნდათ, მაშინ რა თქმა უნდა აბსოლუტურად სხვა მექანიზმები უნდა შექმნათ, თავისი პარტიული სტრუქტურა და ასე შემდეგ. და ის მეთოდოლოგია, რომელიც აქამდე მუშაობდა პარტიების განვითარების, აბსოლუტურად მიუღებელი და უარგისია. ამიტომ ეხლა ძალზე ბევრი აქვს საფიქრალი ვთქვათ პარტიებს და სხვათა შორის ჩვენ უნდა ეს გამოცდილება ვისწავლოთ ამ საპარლამენტო რესპუბლიკებში. ბატონ თენგიზ, პარლამენტის საქართველოში დღეს არ არის. პარლამენტის როლზე ახალი საკონსტიტუციო პროექტის მიხედვით ოდნავ მოგვიანებით ისევ გავაგრძელებთ საუბარს, თუმცა მანამდე მინდა წავიკითხო თომას მარკერტის სიტყვები, რომელიც მან განაცხადა თბილისში ყოფნის დროს. ამა თუ იმ ქვეყანაში საკონსტიტუციო რეფორმის განხორციელების პროცესში ხშირ შემთხვევაში ექსპერტების რჩევებზე მაღლადგას პოლიტიკური ინტერესები და მოსაზრებები. ვის პოლიტიკურ ინტერესებს და მოსაზრებებს გულისხმობდა ამ შემთხვევაში ტომას მარკერტი, რომელიც შეიძლება იდგეს უფრო მაღლა, ვიდრე დაუშვათ გამოცდილი კონსტიტუციის? გერმანიის კონსტიტუციის შექმნის დროს მაღლა იდგა პოლიტიკური ასპექტი, თქვა გერმანიის კონსტიტუციას როცა ქმნიდნენ. ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუციას როდესაც ქმნიდნენ, ყველაზე მაღლა იდგა პოლიტიკური სოფლოხედონობრივი ასპექტი. და ჩვენ შემთხვევაში ვისი კონკრეტული პოლიტიკური? არც ერთი არავისი არ იყო. ეს მე ნამდვილად მინდა გითხრათ, მე ძალიან მომეწონა ის შეფასება და ზედმეტია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ავტორი ვარ ამ პროექტისა, რომ ძლიერმა კონსტიტუციონალისტებმა შექმნეს, მაგრამ მე კითხვის ნიშანი დასვეს სად. თქვათ რაღაცა ისინი ეხა ამის შესახებ, რადგან თქვენ თვითონ ჩამოგეთ საუბარი, ეს სოციალისტ კარიშვილის სიტყვები მინდა წაგიკითხოთ. სახელმწიფო კომისიის ნურცერთი წევრი ნუ დაიბრალებს, რომ მისი შემოქმედების ნაყოფია ის, რისი თითქოს და განხილვა მოხდა. ეს დოკუმენტი პრაქტიკულად გახლავთ ზურაბადეიშვილის სახელობისო. არის თუ არა მართლაც? ეს არასერიოზულია. თუნდაც თან ავტორი ზურაბადეიშვილის პროცესი. რა თქმა უნდა, ის ირიბად იღებდა ამაში მონაწილეობას, ის პირდაპირ სამუშაო ჯგუფის ხმებზე არ იყო, მაგრამ მისი მოადგილე იყო კომისიის წევრი და ახლა ნახა წარმოვიდგინოთ, რომ იუსტიციის მინისტრი მიიღებდა ამ ფორმით მონაწილეობას და ეს ჩვენთვის ნათელი იყო, რომ ის მისი მოადგილე, როდესაც ჩვენთან მოდიოდა, ის ახმოვანებდა ვთქვათ თავის ხელმძღვანელის მოსაზრებას. თქვენ არ დადიოდით კონსულტაციებზე? მე პირადად კონსტიტუციის საკითხებზე კონსულტაციებზე არ ყოფილვარ, არც თვითონ მოუნდომებია, იმიტომ რომ ასყავდა თავის წარმომადგენლები კომისიაში და თავისუფლად შეეძლო გაეტარებინა თავისი აზრი. მე მაქვს ყველა ოქმი სამუშაო ჯგუფის ხდომისა და მე მინდა წარმოგიდგინოთ, თუ ეს დაინტერესებდა, ეს უკვე არქივს გადაეცემა სახელმწიფო არქივს ადღეში და კვლევის საგანი გახდება და ერთხელ ხელი მომართოს, ვისაც ამის კვლევა დაჭირდება, რამდენი საკითხი ვერ გაიტანა მისმა მოადგილემ კომისიაში მუშაობის დროს. ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი და უამრავი. ასე რომ ეს ბატონის სოციალისტ კარიშვილის მოსაზრებები, ბატონის სოციალისტ კარიშვილის მოსაზრებები
სხვადასხვა საკითხებზე შეიძლება საინტერესო იყოს ჩვენთვის. მათ შორის პოლიტიკაზე. ბატონო თენგიზ, რა თუ შეგიძლიათ დაგვისახელოთ ისეთი საკითხი, ჩვენებარება რომ ბოლომდე იცოდეს რა ხდება. თუ შეგიძლიათ დაგვისახელოთ ისეთი საკითხი, რომელიც გაიტანეს. თქვენ თქვით რომ ბევრი საკითხი ვერ გაიტანა მერაბადეშვილის წარმომადგენლობა. თუ არის საკითხები, რომლებიც გატანეს, მოახერხეს.